საპროტესტო აქცია გამართეს სოციალური სახლების მშენებლობაზე დასაქმებულებმა მუშები ვარდების ხეივანში შეიკრიბნენ და რამდენიმე თვიანი დავალიანების მიღება მოითხოვეს. მათ თითქმის აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში ყურადღებას არ აქცევენ, თუმცა ობიექტის მშენებლობა სწორედ მათი დაკვეთით განხორციელდა. თამარის დასახლებაში დაუსრულებელი ეგრეთ წოდებული სოციალური სახლები აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს 15 თებერვალს ჩაბარდა. ოფიციალური ინფორმაციით მუშებისთვის ხელფასების დარიგებას კომპანია ჯარიმების გამო ვერ ახერხებს. სამინისტროდან გადარიცხული თანხა ჯარიმების დაფაროს ავტომატურად ხმარდება. მისი ოდენობა დღეში 7000 ლარია. დღეს კომპანია ნარემის წარმომადგენლებმა ჩვენთან სატელევიზიო კომენტარი არ გააკეთეს. ქვე კონტრაქტორის წარმომადგენლის თქმით კი სამინისტროს წარმომადგენლები ძირ თანხაზე ყადაღის მოხსნასა და ხელფასებს ხვალ 18 საათისთვის ანგარიშზე დარიცხვას დაპირდნენ. ნარემს ასზე მეტი მუშისთვის ანაზღაურების სახით 200000 ლარზე მეტი აქვს დასარიგებელი. ამ საკითხზე აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში კომენტარი არ გააკეთეს. თუ ფული არ იქნება, ეს გადმორიცხვები არ იქნება, ყველა ეს ჩვენი მოხელეები, მუშები აპირებენ მაგ სახლში შეწევას და ალბათ არ ვიცი რა მოხდება და ჩვენ ერთადერთი თხოვნა გვაქვს თავრობის მიმართ დაგვეხმარონ და გვეში დაგვიდგენონ ვიჩაგრებით ქართველი ერი და ქართველი ხალხი. დღეს იყო წარმომადგენელი ჩვენი კომპანიის ან არემის CBN-დან წარმოადგენ და უთხრეს ხვალისთვის 6 საათი აი ფული დაждდება ანგარიშზეო და გაგისტუმროს ყველას პირდება მანამ ჩვენ რა გარანტია გვაქვს ხელში რომ სალოგი მან გეიტანოს და ადგეს და წევიდეს დატოვო საზღვარი. ვინ ამ საქმის პასუხისმგებელი თავი? რამდენი თვის ხელფასი გაქვთ? 5 თვის ხელფასი გვაქვს, ზოგს 4 თვის, ზოგს 3 თვის, ზოგს 6 თვის, ზოგს რა ვიცი და ასე ვართ ძირითადად 250 ადამიანი. მოვიდნენ არემის წარმომადგენელი, ვისთანაც კონტრაქტორი ვარ ჩვენ და გვითხრა რომ ხვალ საღამოს 6 საათისთვის უნდა დაიფაროს ყველა დავალიანება. თუ ჩამოვირიცხება დღეს 96-98000 და უბრუნდება უკან ეკონომიკის სამინისტროს 96000, რომელიც ვალდებული არის ესენი ჯარიმის სახით გადაუხადონ იმათ. შემა 112000. შემდეგ ეს ქვითარი უკვე წარედგინება ეკონომიკის სამინისტროს და გაუთავისუფლოს უნდა ის დაყადაღებული ფული ეკონომიკის სამინისტროდან, რომელიც შეადგენს გონი 252000 ლარს.